ტირი თითქმის კონცერტების დროს თუ საქმე საქმეზე არაფერია. კაიფო. გადმოცურავს ყვას. მე აღარ გადმოცურავს. დროითვის ყველაფერს რაც ჩვენ მოვაწრებთ. ჯერა შედი ცუცხვების ზომი. ჩვენ დღევანდელი სლოგანია მეფე მოკვდა, მაგრამ გაუმარჯოს მეფეს. ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ბანალური პოეზიის საღამო, აქ არის ყველაფერი პოეზია და ყველაფერი პოეზიის გარეშე. Убралот батумელი ახალგაზრდები ვართ, რომლებიც ვცდილობთ, რომ ბათუმში რაღაც ახალ-ახალი რაღაცები გავაკეთოთ, გამოვაცოცხლოთ ბათუმი და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ერთი თბილად გატარებული საღამო, რითაც მეფეს ვსვამთ თაყვანს და ჩვენს გავერთობით და ალბათ ყველაფერი კარგად გამო. ირაკლი ჩარკვიანს ვიხსენებთ ამ დღეს და არ გვინდა, რომ მისი შემოქმედება დაიკარგოს და გაიხსენოს მომავალმა თაობამ, რომ ასეთი შემოქმედი ყავდა საქართველოში და წერდა თვითონ ლექსებს, რომელსაც დღეს წავიკითხავთ.